და შოთამ თქვა და იმედია ცხოვრებაში ერთხელ მაინც გადაშლიან რამე ქართულს წაიკითხავენ და ნახავენ, რომ კეთილსას ძლია ბოროტმა. კეთილსას ძლია ბოროტმა. უკან ვიყევთ, როგორც გვეუბნებიან, ისე ვაკეთებთ, მაგრამ ამ მთავრობას მაინც ვერ გავაგებინეთ ის, რომ ჩვენ ევროპა არ გვინდა, ჩვენ ევროპა არ გვინდა. პირდაპირ ეთერში ვარ? გვარამიას მოუტანია დისტრაკი და კიდე სააკაშვილს მიშას. და სხვა არაფერი გაქვთ? კიდე მივდივარ და განვაგრძობთ გზას. რაც მაინტერესებს მე გვარამიას დედა შევეცი და კარგით. მიხეილ სააკაშვილის. გასაგებია, რაც არ გეტყვით რამდენიმე. მიშას იყოს ძალიან მაგარი დედა. გიოლი ალასანია და მაგის დედა მოვტყან. ერთ რაღაცას ვიტყვი რა, რუსეთის დედას შევეცი და ნიკა გვარამიას დედასაც შევეცი ზემოდან კიდე. ძალიან კარგი და სწორი პოზიციები აქვს სტუდენტებს. დაუსვი რუსულ რეჟიმს წერტილი. როგორ აპირებთ სტუდენტები წერტილის დასმას? არ ვაპირებთ. ხელი გაუშვით! ხელი გაუშვით! ხელი გაუშვით! მეგობრებო, პოლიციელებო, მე ვარ ძალიან დიდი ასაკიანი. თუ შეიძლება მე არ მცემოთ, არ დაიმახსოვროთ ჩემი სახე და არ იფიქროთ, რომ თქვენ წინააღმდეგ რამეს ვაკეთებ. თუ შეიძლება, მე წელი მტკივა და არ ვარ ესე იგი ყოჩაღად და თუ შეიძლება მე არ გამლახოთ. ეს თქვენთან არის აკაცუკი, თქვენთან არის გონდორი, როჰანი, ფროდო ბეგინსი, ჰარი პოტერი, გრიფინდორი, რა ვიცი, ატრეიდესები საგვარეულო, ყველაფერი, რაც წაგიკითხავთ, ვის იდეალებზეც გაიზარდეთ. კარები რუსებო! გააღეთ კარები რუსებო! გააღეთ კარები რუსებო! რუსებო! აი მე ძალიან მშუბლობ. არ გვინდა მაკდონალდის მაგივრად ვკუსნა ი ტოჩკაში ვჭამოთ. აღარ გვინდა და ძაღლს ეგ რქვა საბაკა. აღარ გვინდა დამთავრდეს ეს დრო. დიდი მადლობა თქვენც. ჩვენ გვიყვარს ყავის სმა პარიზში და არა ვოდკის, ანუ არაყის ჩელიაბინსკში. და პრაქტიკულად როგორც კლავშია გახვეული ყველაფერი, ჭიჭინაძის კი არა, ჭანტურიას ქუჩის მხარეს ვიმყოფებით აქ ჩვენ და პრაქტიკულად ეხლა მხოლოდ კამერის შუქს ვხედავ. იმდენად არის აქაურობა სულ კამრის ბალში გახვეული. ყლეს ვერ მოგჭამ! ყლეს ვერ მოგჭამ! მგონიათ რომ აი ამ გაზით ან აი ამ კვამლით ან აი ამ წიწაკით შეგვაშინებენ. არა ხალხო, არ გეგონოთ აი ამით რომ გვაშინებენ. პირიქით აი ამ ყველაფრით ჩვენ მუხტი გვეძლევა იმის რომ პირიქით დავამარცხოთ აი ეს რეჟიმი. კი ბატონო. და შთხოვ ძალიან, აი მართლა რა, აი არ შემიძლია მართლა ემოციით დამარო. სამი მსოფლიოს ჩემპიონი ლევანი თერთოძე გორიდანაც, ძმაო. რატომ იშრებით ძმაო? ჩვენ დაიკევს რატომ გვიშრებით ბიჭო? კურდულად გეუბნები. დამაკაო. ბატონო. გეხვეწე, დამაკაო, ჩემი დედა ჩემი გაგატარებენ და აი ქურდული კარგი, კარგი. და ეგ ჩაკვდეს რუსთა ძალა ჩვენს დიდებულ მიწაზე. წინ მებრძოლო ქართველო, ვიბრძოლოთ და მივაღწევთ! იმიტომ რომ აი წეღან ილიას ვეუბნებოდი, რომ რაღაცა უხერხულად ვგრძნობ თავს თქო, რომ რაღაცა მე არ დავირეკეს და არ მაგინდეს თქო და ეტყობა რაღაცას კარგად ვერ ვაკეთებ თქო და აუკლებლივ ყველანი სახლში ხო ჩვენ შეგვიძლია ჯდომა, მაგრამ ეხა თუ დავჯექით სახლში, ხვალ უბრალოდ პოსტს ვერ დადებთ. Facebook-ზე პოსტს ვერ დადებთ ხვალ გეფიცებით. თქვენი მთავარი სათქმელი რატომ დგახართ დღეს აქ ქვეყნის მომავლის სადარაჯოზე, რა არის თქვენი სათქმელი? ჩემი მთავარი სათქმელი არის ის, რომ ხელახალი არჩევნები უნდა ჩაინიშნოს, უნდა არა უნდა რა თქმა უნდა თავისუფლება რეჟიმის პატიმრებს და ყველა პოლიციელი და ის არა ეს ამოჭერა. გაწერიათ პლაკატზე რომ ბებიას არასდროს ეფხმება ბაბუშკა. ეს თქვენ მოიფიქრეთ როგორც არა, მომწონს. მთელი ჩემი ცხოვრება არ ვიყლებ. არ ვიყლებ, იმიტომ რომ საჭიროა დღეს დავიღალო. მოვყვებით რაღაც საშინელ, არც მინდა გახსენება ისეთ სულ ვითარებაში, ტანკები, ჯარისკაცები, ავტომატები და ეს არასდროს არ დამეგეწონება. არ მინდა. თქვენი უფრო ნაკლებად გვეშინია ვიდრე დედის ნაცრული ჩუსტის, ასე რომ მაგითი ვერ შეგვაშინებთ. როგორც სტუდენტის მთავარი სათქმელი დღეს რუსთაველის გამზირზე, რატომ გამოდიხართ? უკვე მეოთხე დღეა, რაც ძალიან სტუდენტები ვართ გაფიცულები და ვუერთდებით ქვეყანაში მიმდინარე საპროტესტო აქციებს. და ესეთი სიტყვა მithქვა დიდი ბოდიში, მაგრამ რაც სამართალდამცავმა მითხრა, იმას გავიმეორებ, გააჯვიო. წაიღეთ თქვენი ქველმოქმედება და მიდით აქედან. აი სამებაც მოიკიდეთ თუ გინდათ, თავი დაგვანებეთ. ჩვენ გვინდა, რა გვინდა, იცი? ჩვენ გვინდა მშვიდობა. ერთნოება და აი, რა ვიცი, აი მე ხა ტყვევით ვერ ახდენ, ჩვენ გვინდა ბედნიერი ახალი წელი. ახალი წლად მოგვეჩვენოს. მოგვეჩვენოს ჩვენ ლუდი დავლია და ჩემ ეს პრობლემაა. რცხვილია როგორც ქალი რომ ლუდი დავლია და მოვიდე აქ დავდგე და ის არის ის მე ეს მინდა გამოვიდე. რა ქვია ამ პროფესიას? მეც მინდა რომ ეკლესიების ნგრევა შემოწმოს ტრაქტორით და მაგაში ფულს ვიყიდო. ხოცების დედის ცნობილებო დაბოცებო თქვენი დედის ძმის დროა. აი ეს ეხა გაიწიოს, გაგვატარებ. დამთავრდნენ ეგენი ერთხელ და სამუდამოდ. ეხლა არის მართალი ადამიანის გაქანების დრო, რომ ადგილს ვაფართოვებთ, გამოსაქანებელ ადგილს. ძალიან ვღელავ, ნერვიულობ. როდემდე უნდა ვღელავ. რუსეთი და სომხეთი მხოლოდ. არც ევროპა, არც ამერიკა. მე ჩავკეტე თქვენთვის ეგ კაცი. გავგებავ გულისგან ეს რომ გულიდან არ გამექცე, რომ გულიდან არ გამექცე.